კახი კალაძეს საქართველოში ყველა საბანკო ანგარიში დაუყადაღეს. ცოტა ხნის წინ შესაბამისი განჩინება საქალაქო სასამართლომ მიიღო. მოსამართლის გადაწყვეტილებაში წერია, რომ არსებობდა გონივრული ვარაუდი, რომლის მიხედვით კალაძის ანგარიშებით უკანონო შემოსავლების ლეგალიზაცია ხდებოდა. თუმცა საინტერესოა, რომ განჩინებაში არ არის მითითებული არც ერთი კონკრეტული ფაქტი, საუბარია მხოლოდ გონივრულ ეჭვზე. თემას უკვე გამოეხმაურა ქართული ოცნების პრესპიკერი, კომენტარი ასევე გააკეთა კოალიციის იურისტმაც. ჩვენი კორესპონდენტი მალხაზ ჭკადუა ცდილობს დაყადაღების დეტალების გარკვევას და ის ახლა პირდაპირ ეთერში ჩაგორთება. მალხაზ, რასაც ხადებენ შალვა თადუმაძე და მაია ფანჯიკიძე, რითი ხსნიან ისინი ანგარიშების დაყადაღებას? თამთა, ჩვენ როგორც ერთხელ უკვე აღნიშნეთ, მართლაც ამ განჩინებაში, რომელიც მე ახლა ხელს მიკავია, არ არის დასაბუთებული არც ერთი კონკრეტული ფაქტი, არ არის მოყვანილი იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ ახორციელებდა კახა კალაძე თუ სხვა რომელიმე პირი საკუთარი საბანკო ანგარიშით უკანონო შემოსავლის ლეგალიზაციას. ამას ცალსახად გაუშვა ხაზი კოალიცია ქართული ოცნების ერთ-ერთმა იურისტმა შალვა თადუმაძემ, რომელიც ამ შემთხვევაში არის წარმოადგენდა კახი კალაძის ინტერესებს. მან ასევე განმარტა ის გარემოებები, რა გარემოებებშიც მიიღო გადაწყვეტილება თბილისის საქალაქო სასამართლოს სისხლის სამართლის საქმე და კოლეგიის მოსამართლე გიორგი გოგინაშვილმა. სხდომაზე სასამართლო სხდომაზე არ დასწრებია არც ერთი მხარე, გარდა ბრალდებისა ამ შემთხვევაში, უფრო სწორედ გამოძიების მხარისა. თუმცა აქ ამავე განჩინებაში არ არის მითითებული სხვა, თქვათ, გარემოებები, რომლის გათვალისწინებითაც მოხდა კახი კალაძის კუთვნილი ყველა ქართული საბანკო ანგარიშის დაყადაღება. მაია ფანჯიკიძე ამ ფაქტს პოლიტიკურ ჭრილში განიხილავს და აცხადებს, რომ ეს არის ხელისუფლების მხრიდან კახი კალაძეზე განხორციელებული შორიზიების გაგზელება, ხოლო შალვა თადუმაძე საუბრობს ამ საქმის სხვა სამართლებრივ დეტალებზე. განჩინების შინაარსი ცალსახად ჩანს, რომ კახა კალაძის მიმართ ხელისუფლება ახორციელებს პოლიტიკურ დევნას, რადგან საზოგადოების ერთნაირად ცნობილია კახა კალაძის წარმატება მსოფლიო სპორტულ ასპარეზზე და შესაბამისად მისი შემოსავლის წარმომავლობა ყველასათვის სრულიად გამჭვირვალე და დასაბუთებულია. კიდევ ერთი საინტერესო დეტალი, დღეს შალვა თადუმაძე აცხადებდა საგანგებო ბრიფინგზე, რომ განჩინებაში მითითებული არის არა ის, რომ კახი კალაძე ახორციელებდა უკანონო შემოსავლების ლეგალიზაციას საკუთარი საბანკო ანგარიშებით, არამედ ის, რომ მისი ანგარიშით ხდებოდა ამგვარი შემოსავლების ლეგალიზაცია. მეც აგიკითხავთ მოკლედ ციტატას, არსებობს დასაბუთებული ვარაუდი, რომ ფიზიკური პირის კახი კალაძის საბანკო ანგარიშების გამოყენებით ხორციელდება უკანონო შემოსავლის ლეგალიზაცია. თადუმაძე განმარტავს, რომ იმ შემთხვევაში, თუ ნამდვილად დადასტურებული ინფორმაციით კახი კალაძე ახორციელებდა უკანონო შემოსავლების ლეგალიზაციას, მასზე უნდა გამოცხადებულიყო სისხლის სამართლის დევნა, სამართლებრივი დევნა. რაც შეეხება განჩინების, თქვათ, განჩინებაზე რეაგირება, შალვა თადუმაძე, ისევე როგორც კოალიცია ქართული ოცნება, აპირებს კანონი დადგენილ ვადაში გაასაჩვიროს ეს მიღებული განჩინება უკვე თბილისის სააპელაციო სასამართლოში. თემის დეტალებით მალხაზ ჭკადუა საუბრობდა. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ საქალაქო სასამართლომ ცოტა ხნის წინ კახი კალაძის ყველა საბანკო ანგარიში დააყადაღა საქართველოში. ფრთხილად ამ თემის შესახებ ნახეთ მთავარ საინფორმაციო გამოშვებაში 21 საათზე.